მოგესალმებით ჩემო კარგებო. თქვენი ყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა გაგიშალოთ ორაკული ლენორმანი ასე თემაზე. რა პერიოდს გადიხართ და რა პერიოდს გაივლით უახლოესი სამი თვის განმავლობაში? ხლა რატომ მივაქციე ყურადღება პერიოდებს? ჩვენი ცხოვრების მანძილზე სხვადასხვა პერიოდებს გავდივართ. ზოგჯერ გვაქვს ხოლმე ისეთი პერიოდები, რომ აი გონია, რომ ვერ ამოვალთ იქიდან, რაღაც თითქოს აი ძალიან დაცემულები ვართ ნულის დონეზე. და ვნახოთ აბა თქვენ როგორ პერიოდს გადიხართ ეხლა და როგორი პერიოდი გელოდებათ უახლოესი სამი თვის განმავლობაში. რა პერსპექტივებია თქვენ ცხოვრებაში? რა პერიოდს გადიხართ, აბა ვნახოთ, რა პერიოდს გადიხართ თქვენ ეხლა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. ვერ შეგპირდებით, რომ ყველა სიტყვა რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში, რამდენადაც ეს არის ზოგადი გაშლა ყველასთვის, ვინც მიყურებს ეხლა. უფრო ზუსტი ინფორმაციის მისაღებად, მაშინ პერსონალურად უნდა გავშალოთ ტაროს კარტი. ასედაც ბოლოს კეთვით ვიდეოს ბოლოს. როგორ უნდა დამიკავშირდეთ და სად უნდა დამიკავშირდეთ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. ეხლა კი უნდა მოგაწოდოთ ინფორმაცია ლენორმანის ორაკულიდან. რა პერიოდს გადიხართ ეხლა? რა სირთულეებია? რა სიკეთეებია? და რა პერიოდი მოგელით უახლოესი სამი თვის განმავლობაში? აბა ვნახოთ. ტარო ლატარის პრინციპით მუშაობს. ვინც ახლა მოერჩიეთ ეს ვიდეო და ვინც მიყურებთ, დიდი ალბათობით მისია ეს ვიდეო. ვიდეო აქტუალურია როგორც დღეს, ისე ერთ თვეში, ორ თვეში და ყოველ თვის, სანამ ჩემი არხი იქნება. ისე რა პერიოდს გადიხართ ახლა? ზათხართ მიიღოთ ყველანაირი ინფორმაცია. არ შეგეშინდეთ, იმიტომ რომ ჩვენ ტარო გვაფრთხილებს. თუ თქვათ უარყოფით ინფორმაცია წამოვა, თქვენ უკვე შეიარაღებული იქნებით. და შეიარაღებული რო იქნებით, ეს უკვე ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული, რომ შეიძლება ასე მოხდეს. გესმით? და უკვე შესაბამისად აღარ შეგეშინდებათ, სტრესში აღარ ჩავარდებით, აღარ ინერვიულებთ და როიტყვენ უფრო გაანალიზებულად და უფრო წინდახედულად მოიქცევით. გამოიყენეთ ტაროდან მიღებული ინფორმაცია სათქვენოდ. იმედია, რომ კარგი ინფორმაცია იქნება. მე ახლა მაინტერესებს, რა პერიოდს გადიხართ თქვენ? რა პერიოდს გადიხართ თქვენ? ვნახოთ, რა პერიოდს გადიხართ თქვენ ეხლა. როგორ ხედავს ორაკული, რა პერიოდს გადიხართ თქვენ? ამოვიღეს სამი აკალი. ჩვენი გრძნობები მთლიანად დაკავშირებულია პიროვნებასთან, რომლისგანაც ელოდებით ნაბიჯის გადმოტკმას. ვნახოთ აბა ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ როგორია. ამ პიროვნების მხრიდან ჩანს აი ესეთი გრძნობები. აბა ვნახოთ, რამდენად გულწრფელია ეს გრძნობები. როგორ ხედავთ თქვენ ამას? გრძნობები არ არის გულწრფელი. თქვენი იმედი ამ პიროვნებაზე, რისი იმედი გაქვთ თქვენ? აბა ვნახოთ, თქვენ იმედის ასრულების პერსპექტივას როგორ ხედავს ორაკული?
თქვენი იმედის ასრულების პერსპექტივა, ანუ რაც გაქვთ ჩაფიქრებული ამ პიროვნებასთან, პერსპექტივა ძალიან, ძალიან დაბალია ამ პიროვნებასთან. ეხლა გაქვთ თქვენ აი ესეთი პერიოდი. ეხლა ვნახოთ ჩვენ. Რა პერიოდი გელით უახლოესი სამი თვის განმავლობაში? აბა ვნახოთ. ისევ თუ ამოვა ეს პიროვნება და ისევ თუ ამოვა ეს განცდები, უბრალოდ აი ეს გაგრძელება რაღაც აი ამ ისტორიის, ამ ინფორმაციის. აბა ვნახოთ. უახლოესი სამი თვე. უახლოესი სამი თვე თქვენს ცხოვრებაში. როგორ ხედავს ორაკული, როგორ ხედავს? უახლოესი სამი თვე. რაღაც წერილი მესიჯის სახით მოგივათ თქვენ, რაც თქვენ გაგახარებთ. ძალიან. აბა ვნახოთ შემდეგ. უახლოესი სამი თვის მანძილზე. თქვენ რაღაცას ინფორმაციას მიიღებთ, რაღაც ძალიან გაძლიერდებით. ეს უფრო ეხება, იცით რას? რაღაცა ინფორმაცია ესეთი, რომელიც თქვენ გაგაძლიერებთ, მაგრამ ამის მიღმა რაღაცა ვერაგობა და არაგულწრფელობა ჩანს მამაკაცის მხრიდან. აი ესეც გაგრძელება ისტორიის. ესეთია. მამაკაცის მხრიდან, ესე იგი, ასე დავალაგოთ ჩვენ ახლა ეს ინფორმაცია. თქვენ ღებულობთ ინფორმაციას, რომელიც გაგახარებთ ძალიან და თითქოს აი სტიმულს მოგცემთ აი ამ პიროვნებასთან დაკავშირებით, მაგრამ არა და არა არენდოთ ამ ინფორმაციას მამაკაცის მხრიდან. იმიტომ რომ ის წეღანაც გამოჩნდა ეხლანდელ პერიოდში, რომ გავშალეთ, რომ არ არის პერსპექტივა ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. მოდით ახლა ვნახოთ ჩვენ ამ სამ თვეში გარდა ამ პიროვნებისა. Ну, ამ პიროვნებით ხომ არ შემოიფარგლება ახლა ეს სამი თვე, ხო? სამი თვე ახლა არც ისე ცოტა პერიოდი არ არის. სამი თვე არის მთელი ზაფხული მაგალითად. ახლა არის ივლისი, ხო? აგვისტო და ნუ შემოდგომის პირველი თვე, სექტემბერი. ხო. Ну, ეს ისეთი თვეებია, ნაწილობრივ დასვენების თვე და ნაწილობრივ უკვე მუშაობის დაწყების. სექტემბრიდან ძირითადად ამოქმედება ხდება ბიზნესში და ყველაფერში. მოდით აბა ვნახოთ, გარდა ახლა ამ სიყვარულის თემისა, სხვა არაფერი არ ჩანს, აბა ვნახოთ. როგორ ხედავს ახალ აი ამ შემდეგ პერიოდს, სამი თვის პერიოდს ორაკული თქვენს ცხოვრებაში? თქვენი ემოციები, თქვენი გრძნობები, ნახოთ აბა თქვენი ემოციები, თქვენი გრძნობები. თქვენი ემოციები, თქვენი გრძნობები. თქვენი ემოციები, თქვენი გრძნობები. აი ჩემოკარგო, რაღაცა მთავრდება თქვენ ცხოვრებაში და თან იცით რა არის, ძალიან გონიერი ადამიანი ხართ, რომ თქვენ აცნობიერებთ ამას. ეს არის ნამდვილი გამოცდა თქვენთვის, რაც მოხდა თქვენს დაოჯახებასთან დაკავშირებით, თქვენ პირად საკითხებთან დაკავშირებით. ეს არის ტიპიური სამყაროს მიერ გაკვეთილი საჯელი, თუნდაც საჯელი დაარქვით, თუნდაც კარმა დაარქვით. ეს არის განსაცდელი, რომელიც თქვენ გაძლიერებთ. გაძლიერებთ, აი ნახეთ, გაძლიერებთ უფრო კარგი მომავლისთვის. გაძლიერებთ უფრო კარგი მომავლისთვის. აბა ვნახოთ, აი ეს გაგრძელება ახლა მინდა გავაგრძელო. ამას ავიღებ. და შემდეგ ვაგრძელებ და ვტოვებ აი ამას სახლი და თქვენი პირადი ცხოვრება.
და განვავრცობ ახლა ამ თემას. როგორი იქნება, თქვენი ოჯახის, თქვენი დაოჯახების, თქვენი პირადი საკითხების თემა უახლოვესი სამი თვის მანძილზე და სავარაუდოდ ალბათ მერეც გადაცდება, იმიტომ რომ ახლა სამი თვე კი არის რაღაცა პერიოდი, მაგრამ ახლა მთელ ცხოვრებას ყოველ ჩავატებთ შიგნით. აბა მაინც შევეკითხოთ, როგორ რა გაგრძელება ექნება აი ახლა აი ამ არკანს, რა გაგრძელება ექნება თქვენთვის. ვნახოთ, აბა ჩემო კარგო, ვნახოთ რა გაგრძელება ექნება თქვენ ცხოვრებაში. დიდება უფალს. აი ნახეთ ჩემო კარგო, მინდა გაჩვენოთ ეხლავე აი ეს არკანები, აუცილებლად უნდა გაჩვენოთ. ესე იგი, პატარა წყვეტა იქნება ეხლა ვიდეოში და სანამ გავწყვიტავდე, რომ არ იფიქროთ, რომ მე ეხლა ეს დავალაგე აქ შეგნებულად. ესე იგი, აქ ამოვიდა აი ეს, რომელიც განვავრცე ეხლა ეს თემა, თქვენი დაოჯახება, თქვენი სიძლიერე, თქვენი პირადი საკითხები. შემდეგ ამას მოყვება თქვენი სიხარული, ძალიან სუფთა სულის ადამიანი ხართ. ამავე დროს თქვენი სიძლიერე, ნუ ამას მერე გაჩვენებთ ცოტა ხანში. და აი ნახეთ, ეს ამოვიდა, ეს როგორც ზოგადად სოციუმში, როგორი პიროვნება ხართ თქვენ, როგორ უყვარხართ ხალხს. და აი ბოლოს ეს ამოვიდა, ბედნიერება. ეხლა კი გაჩვენებთ მთლიანობაში. აი ესეთი მომავალი გელოდებათ ჩემო კარგო უახლოვეს პერიოდში. აი ესეთი, თქვენ ჩანხართ გაძლიერებული აი ამ დიდი განსაცდელიდან, დიდი რწმენით ხართ ბედნიერების მოლოდინში და ბედნიერებაც რა თქმა უნდა აგერ არის. თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება. ეს ტიპიური მაგალითია იმისა, რომ ჩავარდნებს ცხოვრებაში, ჩავარდნებს ზოგჯერ აი თავს რო გზნობთ ძალიან ნოლამდე და ნოლის ქვემოთ, ხო, რომ აი გონია რომ ფეხზე ვერ დავდგებით. და აი ეს შემთხვევა არის ის, როცა სამყარო გთავაზობთ დიდ საჩუქარს და რომ აი ამოისუნთქოთ ცხოვრებაში, გესმით? აი სამყარო გაძლევთ აი ამის შანს, აი ამის საშუალებას, რომ თქვენ გაძლიერდით, აი აქ სულიერად გაძლიერება ჩანს საზოგადოებაში, ძალიან მიღებული და ძალიან კარგი თანადგომა და ბედნიერება. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ორაკულის გაშლა, ასეთი ინფორმაცია შემოგთავაზათ. განვიხილეთ ეხლანდელი პერიოდი და უახლოვესი, ანუ სამი თვე და ცოტა მეტიც. და აი ასეთი არკანები ამოვიდა. ასეთი არკანები ჩემო კარგო, სიძლიერე. ეს ზოგადად არის მამაკაცი. ხშირ შემთხვევაში ან სიძლიერე. აი ნახეთ რა კარგი არკანები ამოვიდა თქვენთვის. აი ესეთი იყო ჩემო კარგებო დღევანდელი ორაკულის გაშლა, ასეთი სურპრიზი მოგიწყოთ ორაკულმა, ასეთი ინფორმაცია მოგაწოდათ, ასეთი კომბინაციის სახით, ბედნიერი კომბინაციის სახით. ღმერთმა კარგად გამყოფოთ და ნუ რა ვიცი, გისურვებთ, რომ აი ეს სათითაოდ ცალკე აღებული და მთლიანობაშიც ერთად აი ყველაფერი ასრულებული იყოს თქვენ ცხოვრებაში და ბედნიერი ყოფილიყავით. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი კარგი ინფორმაციის მომცემი და როგორ გითხრათ, ესეთი პოზიტიური გაშლები რომ არ გამოგჩეთ, აგრეთვე პირდაპირი ჩართვები რომ არ გამოგჩეთ. გამოწერის გვერდით არის ზარისხილაკი, მონიშნეთის ზარისხილაკი, რომ მიიღოთ შეტყობინება
ყოველი აქტივობის დროს. Აგრეთვე არ დაგავიწყდეთ და ეს არის აუცილებელი ნაბიჯი, რომ ვიდეოს ქვემოთ და ლაიქოთ, მადლიერება გამოხატოთ, მით უმეტეს, როცა სასარგებლო ინფორმაცია მოდის ორაკულიდან. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი შეხვედრა, რომელიც დასასრულს მიუახლოვდა. Და ბოლოს, ვისაც გაქვთ, ვისაც გაგიჩნდებათ სურვილი პერსონალურად ტაროს გაშლის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. დამირეკეთ და მიმესიჯეთ WhatsApp-ში ან Viber-ში და ვთქვათ დრო, საათი და გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს, ტარო კი პასუხებთ. მომავალ შეხვედრამდე.